Εγώ πρέπει. Χθες, 1 Απρίλ, σε κάτι στην τηλεοπτική, η ΣΠΕΠΣ, σε ένα βίντεο που της πήλεμπης τσουένε μας. Δεν κακά χαμία, ο πόρετ μας, σου πατάσμα να τζηλεψ, μαγκράμ. Έχα βίτσκοτ, που θα μετά βρουν τα βίτσκοτ, πήρβελη μχίλε μπιντάν. Βίνα ήταν τα ράδικα της πήρβελη μχίλε μπιντάν, ραμοντένι με νάτσι, έχεπα κόνκρετούλα τα βίταν, πόλωμτε, πανδεμής, κόρονας, τα βίρουσης, τα τσχύρεμπης, τα τέλεια μαματζάγλωπης χίλεμπας, τα βίνα ήταν και τα κασούλια όπου εσ τίτχος εσ τρόεβα, μαγρά εσ χίλεμπα, σα κύριο εμισάτουις, ρόμ, καβικότ του ράχτεβα με ώρε πανδεμής δρός. Άνου εσ όμοιρο μελίτς άρις Ουκραϊνάνσι δρές, εσ άρις ούκο με ώρε πανδεμία. Άγια μητωμάτς, ζούσταν ήγιβε τεχνολογίεβιτ, ატყუებენ და აბიტურებენ კაცობრიობას როგორც პანდემიის დროს. მაშინ კიდე დახშული იყო სიმართლის კარები და დღესაც აბსოლუტურად არაფერი არ იცის ქართულობა თუ რა ხდება სინამდვილეში. და ამ ტყუილებს შეეწირა ბევრი ქართულობა. არა მარტო ქართულობა. მაგრამ მას შემდეგ ერთი წელი გავიდა და დღეს მაინც გადახედეთ ვინც ვაქცინირებული ხართ, ვინაიდან დრომ განლო და დრო ყველაფერს მკურნალია. ამიტომ ცივი გონებით შეხედეთ ყველაფერს და თუ შესაძლებელი იქნება, აწი მაინც დაიცვა თავი. ან საკუთარი თავი, ან სხვა მაინც გადაარჩინეთ. ამიტომ პირველი მხილებიდან დაწყებული, რაც კი თქვენ დოკუმენტებს ნახავ და არგუმენტებს, ეს არის სრულიად 1000%-იანი მასალა. ძალიან ვთხოვთ, ყველა თვალყური ადევნოთ და გავითავისოთ ის ინფორმაცია, რომელსაც ქართველ სმენელამდე არ უშვებდნენ. და დაიმახსოვრეთ, ზუსტად იგივე ტექნოლოგია არის დღეს უკრაინის ომთან დამოკიდებულებაში. ზუსტად და ანალოგიურად იგივე დახშულია კარი ინფორმაციისა, სიმართლის დაგებისა. თუ ვერ გაიგებ პირველს მამაძაღლობას, მაშინ რა თქმა უნდა დღევანდელ მეორე მამაძაღლობასაც ვერ გავიგებთ. ამიტომ ეს გაგიღებთ თქვენ კარს სიმართლისაკენ და თქვენ მიხვდებით უკვე თუ რა ხდება უკრაინის გარშემო და მერე რას გვიმზადებენ კიდევ ჩვენ. მოიმზადეთ დღეს საღამოს 8 საათიდან დაიწყება ხილება პირველი და შემდეგ სხვა დანარჩენებს.